მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. კეთდება ბევრი საქმე, მაგრამ ეს ხშირ შემთხვევაში არ მიდის მოსახლეობასთან, ასეთი არის ხელისუფლების პოზიცია და რაც მთავარია, ნაციონალურ მოძრაობას ამ გაუგებარ სექტას სურს მუდმივა დესტრუქცია და შფოთვა შემოიტანონ ქვეყანაში. თქვენებართვით მე ირაკლის ესიაშვილს დაუსვავ პირველ შეკითხვას, რა სიტყვით ამის შესახებ? წეღა ნინო ბურჯანაძეც ამბობდა, რომ სექტა უწოდო იმ ადამიანებს, რომლებიც თუნდაც იქ იდგნენ და მე ვიციო, ყველა მიცის, რომ მე არ ვარო ნაციონალური მოძრაობის მეხოტმე, ეს ჩემთვისაც მიუღებელიაო, ეს ბურჯანაძის სიტყვა. მოგესალმებით, გაუნინგა. პირველ რიგში თუნებას მომცემთ, ჩემს კოლეგის განცხადებას გამოვეხმაურები. სამწუხაროდ ბატონ გივი დარგამაძე ცრუობს, როდესაც ის ცდილობს გააპრავოს ის ქმედება, რომელიც მან ჩაიდინა და ფაქტობრივად აიძულა პოლიციის თანამშრომლებს ჩაედინა უკანონობა. და ბატონმა გივიმ ერთხელ ახსენა კიდევაც, რომ ნდობის ჯგუფის სახელით მოქმედებდიო, რისი უფლება მას არ ჰქონდა კანონით და დღეს რო არ გაიმეორა, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. მეტიც, მან მოსთხოვა მას პოლიციას ოპერატიული ინფორმაციის მიწოდება, ოპერატიული დაცული ინფორმაციის მიწოდება, რომლის მიღების უფლება ჩვენ არ გვაქვს. და ეს ძალიან კარგად უნდა იცოდეს მან. რაც შეეხება ასევე იმ სიცრუეს, რომ თითქოს სისტემა დასუსტდა და შეიქმნა ისეთი სისტემა, რომელზეც სტომა არ აქვს ოპერატიულ თანამშრომლებს, ესეც რა თქმა უნდა დიდი სიცრუე არის. ეტყობა ბატონ გივი თარგამაძეს, ინფორმატორები დააკლდა, იმიტომ რომ ეს სისტემა დაიხვეწა, უფრო კონკრეტული გახდა და ინფორმაციის მიღება ხდება იმის და მიხედვით, თუ რა საჭიროება არსებობს და არა ისე, რომ როგორც ადრე ხდებოდა, ვისაც როგორ უნდა და შინაგან საქმეთა სამინისტროს რესურს დაცულ ბაზებს იყენებდა თავისი ვიწრო პოლიტიკური ინტერესებით და ყველას გადაწყვეტა ხდებოდა, ვინ რა სახით იყო ჩართული ოპოზიციურ საქმიანობაში, თუ ვის რა ურთიერთობა ჰქონდა ხელისუფლებასთან. ამიტომ ეს სისტემა, რა თქმა უნდა, მოიშლებოდა, იმიტომ რომ დეპოლიტიზაციის პროცესში ეს არის ძალიან აუცილებელი. ასე რომ ბატონ გივი თარგამაძეს თუ წასდა ამაზე ხელი, მე ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი შემთხვევა არის, რომ ზოგზოგი ერთები ჭკუაზე მოეგდნენ და მსგავსი ნაბიჯი აღარ გადატანენ. მსგავსი, ანუ რა, იმიტომ რომ ეს არის პოლიციელის, ფაქტობრივად პოლიციელის იძულება არის ჩაიდინოს უკანონობა. იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის პოლიციელმა, რომ დაცული ინფორმაციის, ოპერატიული ინფორმაციის გამოტანა და ვინმესთვის მიცემა, ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის იქნება ეს თუ პირადი მოხმარებისთვის, რომელიც არ უკავშირდება. პირველ რიგში, თუ გინდათ ფაქტზეც ვისაუბროთ, ფაქტთან დაკავშირებით. და იმ ვიდეოში არაფერი არის საზღვარზე გადაპარების ფაქტზე, გადაპარება კი არის, ძალიან კარგად იცით თქვენ, რომ იმ პირს ოპერატიული მუშაკები ელოდებოდნენ და ძალიან კარგად ჩანს კადრებში, როგორ დააკავეს, როგორ გაიყვანეს, როგორ ცდილობდა ის გაპაროს და როგორ დააკავეს. ამას ძალიან კარგად ხვდა. მადლობა ბატონო ირაკლი, უპასუხებ, გისმენდი. ბატონო, თუ შეიძლება პირველ რიგში თუ ვინმე ცდილობს ამ შემთხვევაში, ეს არის ხელისუფლება. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ გახსოვთ, აი ამ პოლიციელების სამსახურიდან გაშვებამდე და საქმის აღძვრამდე იყო არაერთი ბრიფინგი უკანონო კვეთებთან დაკავშირებით და მაშინ ხელისუფლება ირწმუნებოდა, რომ ეს იყო სიცრუე და არაფერი მსგავსი არ მომხდარა. ამის შემდეგ ხდება ოპერატიული ინფორმაციის გამჟღავნებისთვის რამოდენიმე პოლიციელის გამშვება სამსახურიდან და საქმის სისხლის სამართლის საქმის აღძვრა. ანუ ხელისუფლებამ თავად აღიარა, რომ ის ინფორმაცია, რომელიც იყო გაჟღერებული უშუალოდ კვეთებთან დაკავშირებით, ეს არის სიმართლე. ეს ერთი. რაც შეეხება უშუალოდ ნდობის ჯგუფთან დაკავშირებულ საკითხს, გივი თარგამაძესთან, როგორც ნდობის ჯგუფის წევრთან, ეს ადამიანი მივიდა, გაანდო ეს ინფორმაცია, ოღონ ნდობის ჯგუფის, ასე ვთქვათ, ნდობის ჯგუფს რეგლამენტით არ აქვს განსაზღვრული მსგავსი საკითხების განხილვა. ეს არის უკაცრავად, ბატონო ირაკლი, რეგლამენტი მე თვითონ კარგად ვიცი, თქვენც თუ კარგად იცით. ნდობის ჯგუფი შექმნილი არის პარლამენტში ბიუჯეტის იმ დაცულ მუხლებთან დაკავშირებით, რომელიც საჯაროდ მთლიანად პარლამენტის შემადგენლობა, რომელსაც არ იხილავს, და პარლამენტი ირჩევს ნდობის ჯგუფის წევრებს, რომლებიც ამ დახურულ მუხლებს თქვენ ცდილობთ, აქ ცდილობთ ახლა და მე ძალიან გთხოვთ, კანონის ამბობს, მე ცდილობ ეს ყველაფერი კარგად პირდაპირ გეუბნებათ, მე ცდილობ პირდაპირ გეუბნებათ, რომ ნდობის ჯგუფი მოქმედებს გაზდილი კრიმინალი, როცა ოპოზიცია გეუბნებათ. ბატონო ირაკლი, ნდობის ჯგუფი ეს არის კოლეგიალური ორგანო, ნდობის ჯგუფს მხოლოდ შეუძლია მის კომპეტენციას საუბრობთ, არ მოსულება მესმის ერთი შეიძლება, მათქმემდე, იმიტომ რომ შესაძლოა ჩემი კოლეგა
ახდენს კანონის ინტერპრეტირებას ისე, რომ როგორმე მოირგოს და თავი გაიმართლოს, ეს ასე არ შეიძლება და კანონი დევს. კანონი დევს აგიდაზე. კოლეგების გადაპარებას და გეუნებით. დობის ჯგუფი არის კოლეგიალური ორგანო. მას აქვს უფლება მოითხოვოს მხოლოდ მის კომპეტენციას განკუთვნილი მასალები სახელმწიფო ორგანოებისგან. დობის ჯგუფის წევრს ამის უნდა გაახილოს. არავითარ შემთხვევაში. აბა რა, დობის ჯგუფის კომპეტენციას რასაფუძვლით რას გივით არ გამოძეს, რომ მან არ განიხილა და ქონებართვის გარეშე რა ასრო დესაც ვერ ხვდებით, ანუ არ გინდა თქვენი ბიზნესისთვის სწორად მიიღეთ. ძალიან კარგად ხვდებით. კანონის მიხედვით დობის ჯგუფს უფლება აქვს. მის კომპეტენციაში შედის მხოლოდ სახელმწიფო საიდუმლო შესყიდვების ანალიზი და საიდუმლო პროგრამებზე ზედამხედველობა. არც ერთი და არც მეორე ეს ოპერატიული ინფორმაცია არ შედის არც მეორე. არ შედიოდა დობის ჯგუფში. როგორც დეპუტატს არ შეეძლო ინფორმაციის მიღება. თუ გინდა ახლა ვისაუბროთ როგორც დეპუტატს, რომელიც დეპუტატი. დეპუტატი არ ნიშნავს ფილმის თემა. დეპუტატი არ ნიშნავს რომ ნებისმიერ შეულია ხელები გადაუგრეს. საზღვარზე გადაპარება არ ნიშნავს რომ მას უფლება გვინდა ხელები გადაუგროს. გივით არ გამაცხადა, აიძულა პოლიციას მისთვის, მისთვის შეაჩერებინა და ოპერატიული მოძრაობა შეძლეს დაცულბაზაში. აი ეს არის. რეალობა არის ის, რომ ეს ბატონები უკვე 2 წელიწადზე მეტია საუბრობენ პოლიციის დეპოლიტიზაციაზე და სინამდვილეში მთელი მათი საქმიანობა, მთელი მათი ძალისხმევა მიმართულია იმისკენ, რომ მოხდეს აბსოლუტური პოლიტიზება ქართული ოცნების სასარგებლოდ. პოლიციური და მთლიანად სამართალდამცავი სისტემის, მაგრამ ეს ბოლომდე რო არ გამოსდით, აი აქედან გამომდინარე არიან გაღიზიანებული და ნერვებაშლილები, იბარებენ პროკურატურაში, გივით არ გამაძეს, ბრალს უყენებენ, დაძდებენ ყველას. კიდე, ეხავე, იმიტომ რომ პოლიციაში მაინც რჩებიან პატიოსანი სინდისიანი პოლიციელები, რომლებიც არასდროს არ გაჩუმდებიან და არ დაუშვებენ, რომ ქურდები გააპარონ, გამოაპარონ, მკვლელები საზღვარზე გადააპარონ და არ დააკავონ. დიდი მადლობა. აი აქედან გამომდინარე ის რო პოლიტიზება მოხდეს როგორც ამ ბატონებს სურთ, პოლიციის ეს ვერ მოხდება. კარგი. მოდით გადავიდეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანს. ესე ვერ დავასრულებთ ამ თემას, ვერ გავწდებით. ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო, როგორც ჟურნალისტისთვის გუშინდელ ბრიფინგზე, პრემიერ-მინისტრის ნათქვამი. კეთდება ბევრი რამ ამ ქვეყანაში. ხელისუფლება არ არის უბრალოდ ამ პიარი დაკავებული, მთელი ეს პერიოდი გვესმოდა, თორემ შესრულებული დაპირებებიდან ძალიან ბევრი მოსახლეობამ მიიღო. მე მაინტერესებს რა სიტყვით ამაზე, ანუ როდესაც ოპოზიციის მხრიდან არის ბრალდებები, რომ ქვეყანა არის გაჩერებული, არაფერი არ გაკეთებულა და ასე შემდეგ. პრემიერი ამბობს, რომ პირიქით გაკეთდა ძალიან ბევრი რამ. ბატონო გიგლა, როგორ უნდა მიაწვდინოთ მაშინ ამ ადამიანებს ხმა, რომ ხო გაკეთდა და დაუშვათ ოპოზიცია, როგორც ღარიბაშვილი ამბობს, ფოთით არის და ინტერესებული მხოლოდ გაუგებარი სექტა ნაციონალური მოძრაობა. მოგესალმებით, მოგესალმები მაყურებელს. დიახ, ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ და უნდა მივაწოდოთ პირდაპირი და უშუალო ინფორმაცია, ინფორმაციის საკომუნიკაციო გადაცემის არხების ნებისმიერი საკომუნიკაციო არხით. ნებისმიერი ფორმატით, რადგან მე პირადად მაქვს აშკარად განცდა უკმარისობისა აი ამ კომუნიკაციის ამ კომპონენტში მოსახლეობასთან კომუნიკაციის ამ კომპონენტში, რადგან გაკეთებულ საქმეებზე. მოდი კითხეთ ნებისმიერი თემა, რომელი ხერო ეკონომიკა. გეკითხებით თქვენი წინასაარჩევნო დაპირებები, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ხალხისთვის და მე მინდა რომ ამ თემებზე ვისაუბროთ რეალურად. რა შეგიძლია თქვათ, რა შეუსრულა მოსახლეობას ხელისუფლებამ და რაზე იყო გუშინ იმ ბრიფინგზე საუბარი, რომ გაკეთდა ბევრი რამ, ის დაპირებული ქარხნები, სამუშაო ადგილები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე სამცხაროთ უდროების გამო ბრიფინგი არ არის. არა, არა, შეკითხვას გისურვებ პირდაპირ, ანუ თემატიკასთან დაკავშირებით. დაპირებული ქარხნები და დაპირებული საწარმოები გნებავთ. აი შემიძლია გადმოგცეთ სამახსოვროდ. გნებავთ, აჩვენეთ. ვიცი ეს ამბავი თქვენგან როგორ ხდება, ერთი წამეთ ზურა. მე ვიცი, პატივს გცემ შენს პროფესიონალებს, შენს პიროვნულ თვისებებს, ამიტომ ნება მომეცი რომ აზრი გამოვხატო ბოლომდე, ხელი არ შემიშალო. სხვათაშორის არა ამ ტელევიზიაში, სხვა ტელევიზიაში მქონდა შემთხვევა, როდესაც შევთავაზე რომ წამოდი და ვნახოთ ის, მაგრამ არ გამომყვა იმ ტელევიზიიდან დაპირებული სიტყვა არ შეასრულა წამყვანმა და მე თვითონ დავდიოდი და ვნახულობდი ადგილებზე იმ საწარმოებს, რომლებიც არსებობენ, ფუნქციონირებენ. ეს არ არის საკმარისი რაოდენობა. ეს არის, თუმცა იმ რაოდენობას, ანუ რაც დანაპირები იყო, იმ რაოდენობას მიაღწია და გადააჭარბა კიდეც. რამდენია?
თუ ახალ საწარმოზე ვლაპარაკობთ, ეს არის 105 საწარმო. აჰა, სწორედ ამაზე. ხოლო თუ ვლაპარაკობთ რეაბილიტირებულ საწარმოებზე, ეს არის 580 საწარმო. ახლა ერთი საწარმო. დიალოგის რეჟიმში ვისაუბროთ, რომ ერთმანეთს არ ვაწყვეტით. ვიცი, ვიცი, საშუალება. კი ბატონო. კი ბატონო. ჩვენ ჩამოვიდეთ იმ მიღწევებს და კი ბატონო, მაგრამ ბატონმა გიგლამ თქვა და ეს არის ის 100 ქარხანა, მე იმიტომ დავა კონკრეტებინე, რომელიც არის მუდმივად ოპონენტების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ხო, დაიწყება ქილიკი, რაზე გეტყვით ახლავე. მე ვიცი მათი პოზიცია რა. მოუსმინო ჯერ ქილიკობენ თუ არა. გიგლა ბატონო გიგლა და არა, თქვენს გარდა თქვენ ხო გუჩი მარტო თქვენ ხო არა ხარ და არა ერთ პოზიცია გუშინდელი შეიძლება შეიცვალოს, არ ვიცი, მაგრამ ბოლო პერიოდში კვესტაძის გადაცემაში არანაკლები იყო საქილიკო და ამიტომ ამბობ, ვიცით რომ როგორც ჩანს პოზიცია მათ არ შეიცვალეს. ჩვენ ნამდვილად მოვიცალეთ გუშინ, უსმენდით, ვინდა გითხრათ პირველ რიგში რომ ხელისუფლება, მთლიანად თავრობა, პრემიერი რეალობას აბსოლუტურად არიან მოწყვეტილები. პირდაპირ გეუბნებით რომ თავრობის დღევანდელ შემადგენლობას ნამდვილად არ აქვს აღქმული ის რომ ისინი არიან ხელისუფლებაში უკვე მესამე წელია და რომ მესამე წელს სანახაობით, ასე ვთქვათ, ვიღაცის დაჭერი დევნით ვეღარ გადაფარავ იმ ეკონომიკურ მდგომარეობას, რაშიც დღეს არის საქართველო. თავრობის წევრები ჩამოყალიბდნენ კომენტატორებად. პირველ რიგში, როდესაც საუბარი არის აქ ასკარხანაზე და გაზდილ ინვესტიციებზე და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ხო უნდა აისახოს საქართველოს მოსახლეობის ჯიბეზე, საქართველოს მოსახლეობის განწყობაზე. პირველი, გაუფასურდა ლარი. გარეშე ფაქტორებით გაუფასურდაო და ჩრდილოეთ პოლუსიდან, ჩრდილოეთ ერთი წუთით, რა, ჩრდილოეთ პოლუსიდან დაწყებული სამხრეთ პოლუსით დამთავრებით ერთი წუთით, ბატონო გიგლა, ხა ხელს მიშლით. ჩრდილოეთ პოლუსიდან დაწყებული სამხრეთ პოლუსი დამთავრებული ყველაფერს აბრალებენ გარდა თავისი უნიათობისა. შიდა ფაქტორებს საერთოდ ხას არ უსვენ ის, რომ შემცირებული არის ინვესტიცია, ის, რომ შემცირებული არის ექსპორტი, ის, რომ სამუშაო ადგილები არ იქმნება ფილიანობაში. რა თქმა უნდა, აღნიშნული პირდაპირ ურტყავს ლარის გაუფასურებას. დღეს ფინანსთა მინისტრი გამოვიდა და განაცხადა თავის ინტერვიუში, რომ თურმე ეს არ არის რაღაც ისეთი შოკი, ეს თურმე არის რაღაც შოკუნიები. მაშინ, როდესაც ჩინოვნებს აქვს მაღალი შეფასება, ხო, ძალიან საყვარელი შეფასება არის, განსაკუთრებით შოკუნიები თქვა, ხო? კი, საყვარელი შეფასება აქვს, ალბათ უნდა განსაკუთრებით პენსიონერისთვის, ვისაც რა თქმა უნდა, გეთანხმებით, განსაკუთრებით საყვარელი შეფასება არის შოკუნიასი, დაახლოებით 9 მილიონი იმ ადამიანებს, ვისაც კრედიტი აქვს აღებული და დოლარში გასასტუმრებელი და ლარში აქვს შემოსავალი, ძალიან ყველა სოციალური ჯგუფისთვის, ვისაც გაუძვირდა ცხოვრება, ვისაც გაუძვირდა პროდუქტები, მათთვის ეს არის, რა თქმა უნდა, არ არის ეს, რა თქმა უნდა, შოკუნია, მაგრამ ჩინოვნიკისთვის, ვისაც აქვს მაღალი პრემია, რომელსაც აქვს, ვინც იღებს წახალისებას, ვისაც ბიუჯეტის ფულით შეუძლია მაგარ სუფრაზე ყოფნა და ასე ვთქვათ, ასოციაცია მოყვება იმიდან გოჭუნია და რა თქმა უნდა, მისთვის ეს შოკუნია. მადლობა. აქედან გამომდინარე, რეალობა არის სულ სხვა რამე, რეალობა არის გაძვირებული ფასები, რეალობა არის შემცირებული სამუშაო ადგილები, ეს არის სამყარო, როდესაც სამწუხარო, როდესაც ჩვენ ფალბატონი გავასრულებთ, როდესაც ჩვენ ამაზე საუბრობთ და ამაზე საუბრობს ოპოზიცია, ამაზე საუბრობს ჟურნალისტები, ბუნებრივია მთავრობას თავისი ვირტუალური ასე ვთქვათ სამყარო შექმნა უნდა და სწორედ ეს ადამიანები უშლიან ხელს, 1000 რაღაც ეპითეტებს გვიძღნიან, ასე ვთქვათ სექტა და ასე შემდეგ და ხატავენ სურათს, თითქოს ჩვენ რაღაც აპოკალიფსურ სურათს ვხატავთ, მაგრამ როდის იყო, როდესაც 2000 წაი ბატონო გიგლა, პედაგოგი უნდა გადავწეს სიტყვა, კითხვას უსვა, კითხვას უსვა, რომ არ ჩვენ ვიტყუებით, ბუნებრივია ან მთავრობა იტყუება, ხო ასე ხალბატონო გიგლა, 2013 წელს პარლამენტის ნომათა დარბაზში ნოდარ ხადურის თვალწინ გითხარით ყველას, ბიუჯეტი შეგიმცირდებათ და ბიუჯეტი გაიროღება 400 მილიონით მინიმუმ, თუ ესე გააგრძელებ, ხო გაიროღა 700 მილიონი. მადლობა, ვაძლევ სიტყვას ხელისუფლებას. 2013 წელი, ხო გაიროღა 700 მილიონი პროექტი დაკარგა საქართველოს. ირაკლის ვაძლევ სიტყვას, გისმენთ. კაცენ პასუხი. კითხვა მიღებულია. დიდი ხანი მინდოდა, მაგრამ ვერ გადავეჩვი იმას, რომ ჩვენს ოპონენტებთან მუდმივად ვიყოთ, აი ასე ვთქვათ, ოპონენტების რეჟიმში ვიყოთ. მე მინდა უბრალოდ მოსახლეობას მართალი ბრძანდებით, რომ ჩვენ ხელისუფლება სამწუხაროდ ვერ ვახდენთ საკუთარი მოსახლეობის ადეკვატურად ინფორმირებას იმის თაობაზე, თუ რას ვაკეთებთ. ეს ღარიბაშვილმა თქვა, მე არ მეკვა. თუ ნებას მომცემთ, აი სულ სამ წელში შავეტებით, რამდენ წუთსაც მომცემთ, იმდენ წუთში შავეტებით. მომცემთ 1 საათ, 1 საათი ვილაპარაკეთ. მომცემთ 1 საათ ვერ მოგეთ. დავიწყოთ ჯანდაცვისგან და მე ვფიქრობ, რომ 2 წუთი საუბრობდა ბატონი, რომ უკვე დავიწყე საათის დათვა, იმიტომ რომ დაშავ ღეში ვარ მე, როგორ ხედავ, ეხლა ძალიან პატარა შესავალს გავაკეთებ. თავი საათი უნდა გიყიდო. თავი, რაც ნებისმიერი ქვეყნის განვითარებისთვის არის, ეს არის თავისუფალი გარემო. ადამიანი უნდა იყოს პირველ რიგში თავისუფალი, რომ მან შეძლოს საკუთარი შესაძლებლობის რეალიზება და ქვეყანას კონდეს მომავალი. და ამ ხრივ ამ ქვეყანას აქ ყველაზე დიდი წარმატება, მე ვფიქრობ, და ის ფაქტი, რომ ღია მართლობის 2015 წლის საერთაშორისო ინდექსით საქართველო აღმოსავლეთ ევროპასა და აზიაში პირველ ადგილზეა,
და სოფლიოში 29 ადგილზე ეს მე მგონი ძალიან ბევრ კითხვას წემს პასუხს. ეხლა რა შეეხება უშუალოდ პროგრამებს და რა გააკეთა ხელისუფლებამ. დავიწყოთ ჯანდაცვით. უპრეცედენტო პროგრამა აქვს ჯანდაცვა, სადაც ჩვენ ხარჯავთ საერთო ჯამში 500 მილიონს 82 ახალი ამბულატორია დავასრულეთ მთელს რეგიონში, მთელს ქვეყანაში. 150 ლარიდან 650 ლარამდე გაუზარდეთ ხელფასები ექიმებს. აბსოლუტურად ყველა სასწრაფო დახმარება რეგიონებში 180 მანქანით აღჭურდეთ მთლიანობაში. ცე ჰეპატიტთან დაკავშირებით უპრეცედენტო პროგრამას ვიწყებთ. თქვენიცით რომ ასევე სოლიდარობის ფონდი შექმნით და 2 მილიონი დაიხარჯა 17 ბავშვის კურნალობა დაფინანსდა. ეს ის პროგრამებია, რომლებიც აქამდე არაზრს არ განხორციელებულა და ჯანდაცვა ადამიანს რომ უნდა ქონდეს გარანტია, რომ თუ გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემა ექნება და საკუთარი სახლის გაყიდვის გარდა სხვა შანსი არ აქვს და როდესაც სახელმწიფოზე ხარ დამოკიდებული, თავისთავად ცხადია, ის იყო უნიკალური პროგრამა. ხო, ამიტომაც სერგენკოს რეიტინგი გადავდივარ სოფლის მეურნეობაზე. სოფლის მეურნეობაზე ყოველწლიურად ხამნინგა და მოსახლეობას განუმარტავ. სოფლში ცხოვრობს ჩვენი მოსახლეობის 50%-ზე მეტი. 800,000 გლეხს ჩვენ ყოველწლიურად უხდავთ, უთესავთ სასუქსვაძლებს. მოდი, ესე თემების მიხედვით მიუყვეთ. თქვენ ხო ამბობთ, რომ აი ჯანდაცვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ვისაუბროთ ჯერ ჯანდაცვაზე, მე გადავიდეთ სოფლის მეურნეობაზე, ენერგეტიკაზე, რაზეც ხდება. კი ბატონო, საუბრობ ჯანდაცვაზე, ეს არის ის თემა, რომლითაც ხელისუფლება ყოველთვის იწყებს ხოლმე საკუთარ მიღწევებს და ჩემს ოპონენტებს. კი ბატონო, და გადავდივარ ბატონო. ისლობს თუ არა, ჩვენი ისლობენ თუ არა ჩვენი ოპონენტები იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენი მართლობის პირობებში, რომლებმაც საკუთარი სახლები გაყიდეს, იპოთეკით დატვირთეს, მხოლოდ იმიტომ, რომ ოპერაციის ფული არ ქონდა. და აი რასაკეთებდით თქვენ, როდესაც ჩვენ აბსოლუტურად, აი ციფს მოგიდან, 4 მილიონი იღეთ კანონი პირველი მოსმენით და ყოველდღე პარლამენტის შენობასთან წინ განა 400,000 ადამიანი ყოსაზღვეული, 4 მილიონი 300,000 ამ იპოთეკარებს. ბატონო, ძალიან ჩადასვაზე ვილაპარაკოთ იპოთეკარებს შეხეს თქვენთვის. მივალთ იპოთეკარებს. ჩვენ ამ ხალხს შეპირდით იპოთეკარებს. 4 მილიონი 300,000 ადამიანს დახმარებას უწევთ 300,000. პარლამენტის წინა შესასვლელიდან ორი დეპუტატი გადავიდა, ეს არის ჯანდაცვა. იმიტომ რომ ეს ხალხი გავიცოთ თამაშის წესი. იპოთეკარებს ეხა ჯანდაცვა. არ დავიცოთ თამაშის წესები. გადავიდეთ სხვა რეჟიმში დიაგნოზზე. კარგი, ეგრეთ ის არის შესაძლებელი. ჯანდაცვა მოსმენ. ეგეთი მაგარი არის ჯანდაცვის რეფორმა, რასაც თქვენ ახორციელებთ, ნებისმიერი გადაცემა, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც თავდება, რატომ თავდება, რომ ლარი დაგვეხმარეთ და გადარიცხეთო. მადლობა, ბატონო ზურა. გისმენთ. ხო, რატომ თავდება ეგრე მაშინ? ანუ თქვენი ჯანდაცვის შეფასება დეპუტატის, რომელიც საზოგადოების ხალხის წინაშე ხართ აღარიშვალდებული. თქვენი შეფასება არის გადაცემის გადაცემიდან მიღებული ინფორმაცია. მოდი გადაცემიდან მიღებული ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მაგრამ პროგრამაში წამი. ბატონო ზურა, ბატონო ირაკლი, თქო, ის პეტრეცის კარიშვილი. გასაგებია, ჩვენი ოპონენტები აქ მოსული არიან იმისათვის, რომ ეს ხშირად ხმარობთ ხოლმე პოლიტიკაში ამ სიტყვას, გააპრავონ ყველაფერი ის, რასაც თავრობა აკეთებს. დაწყებული გაამართლონ, კი ბატონო, დაწყებული კვლელების საზღვარზე გადაპარებით, დასრულებული იმ პრობლემებზე საუბრისას, როდესაც ჩვენ საუბრობთ ეკონომიკაში პრობლემებზე, ისინი ამბობენ, რომ სინამდვილეში ყველაფერი კარგად არის, ყველაფერს ხედავენ ვარდისფერ ფერებში, თურმე ლარს რაც დაემართა, მერე რა რეგიონში ხდება და დოლარი ყველგან ყარდება და ამასთან ჩვენ ჯანდაცვაზე საუბრობთ. დაასკვნის თავის რასაც მოიწვია. ჯანდაცვაზე ხო უნდა მივიდეთ და ჯანდაცვაზე მივიდეთ. კონკრეტულ საკითხზე ვილაპარაკეთ. პრობლემა ის არის, რომ იმის მაგივრად, რომ აი მათ აღიქوان იდენტიფიცირება გაუკეთონ და შემდეგ ნებავთ ჩვენთან ოპოზიციასთან ნებავთ თვითონ აღიანონ რომ პრობლემა არის ეკონომიკაში და დაიწყონ ამაზე მუშაობა. არა, ისინი დაკავებული არიან აი ბროშურების შექმნით და ამის ფრიალით, რომ აი თურმე ყველაფერი ძალიან კარგად არის. ისე ბროშურები არ თქვენ არ გაკეთებთ. ხალხი უბრალოდ ამას ვერ ხედავს. 10 ბედნიერი ბავშვი მიღწეული სიკეთე. ქვეყანა წინ როგორ მიდის, როდესაც 1 შედიოდა მან ბედნიერი ბავშობა იყო და 2%-იანი ეკონომიკური ზრდა გაგვიხდა სანატრელი. როგორ მიდის ქვეყანა წინ, როდესაც ბოლო 3 წლის განმავლობაში დაახლოებით 5 მილიარდი ლარი დააკარგინეს ამათმა ხელისუფლებამ ჩვენს ქვეყანას. 5 მილიარდი ლარი, რომელიც
ჩვენს ქვეყანაში ჩვენ თანამოქალაქეებზე უნდა განაწილებულიყო ხელფასების სახით, ინვესტიციების სახით, ვაჭრობაში და ასე შემდეგ. ჯანდაცვაზე როდესაც საუბრობთ, ინ ჯანდაცვას რა ჭირდება? აიღეს, დაინახეს სფერო, პოპულისტურად ჯანდაცვას მოდი მიუცეთ ფული დავაფინანსოთ. წინა წლებიდან მოყოლებული ბიუჯეტში, მადლობა ღმერთს, რაღაც თანხები იყო აკუმულირებული. Და ანუ ბიუჯეტი გამოიმუშავებს ამ თანხას, იმას კი არ გეუბნებით, რომ დატოვებული იყო და ერთჯერადად დაიხარჯა. შესაძლებლობა მოედანი არის იმისთვის, ინფრასტრუქტურა არის იმისთვის შექმნილი, რომ ფული ამოუვიდეს, ხო? ადმინისტრირება გამართული არის. ძალიან კარგი, ილაპარაკეთ კაცო, მაყურებელი განსაჯოს, ილაპარაკეთ, ასე ილაპარაკეთ. Და დაიწყეს ჯანდაცვის დაფინანსება. როდესაც გაუჭირდათ და იმ პროგრამებს ვეღარ აფინანსებს, ეხა ამას ყველაფერს აფინანსებენ ვალებით, როდესაც უკვე ბიუჯეტი თავის თავად თავის შემოსავლებიდან ამას ვეღარ აფინანსებს, გადავიდნენ უკვე ვალების აღებაზე, როგორც შიდა ისე გარე ვალების. ბოლო ორ წელიწადში ჩვენ 3 მილიარდზე მეტ ვალს ვიღებთ იმისათვის, რომ აი ეს გაზრდილი მადაამათი სოციალური პროექტების და პროგრამების იქნას დაფინანსებული. კი ბატონო, ძალიან კარგია, ერთი წამ ძალიან კარგია, რომ სოციალურ პროგრამებს აფინანსებ, მაგრამ ამისთვის შენ ეკონომიკას უნდა ზრდიდე. 2%-იან ზრდას კი არ უნდა ნატრულობდე, იმიტომ რომ მე საბერძნეტიზაცია გაგიხდება. სანატრელი ბატონო პეტრე, ესე მიყავთ ნელ-ნელა ამ ხელისუფლებას და ამ ბატონებს ქვეყანა უფსკრულისკენ და დიდი მადლობა. პოპულისტურად რომ მოიწონო თავი, რომ ვიღაცას ოპერაცია გაუკეთეს, კი ბატონო, ჩვენ დროსაც ვითხოვდით, ოპერაციები ბევრი კეთდებოდა, უფინანსდებოდა, დაზღვეული ყავდა ჩვენ 2 მილიონი. გაიგეთ, გაიგეთ, რომ გაიგეთ, პრობლემა რა შეა, იმას ვერ იგებ. მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა. გისმენთ, გიგო. კარგი, კარგი. რა თქმა უნდა, ქვეყანაში უზარმაზარი პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ ისეთი თეატრალიზებული შევარდნები, როგორც იყო თავის დროს რესტორან ნიკალაში, გახსოვთ? კი, გახსოვთ. ჩვენ დროს აღარ არის. სონის ცენტრთან დაკავშირებული პრობლემები გახსოვთ? ბიზნეს რო უფრთხილდებიან ესენი და ინვესტიციებს რო იცავენ. ალბათ გახსოვთ. ავსტრიული ხორცკომბინატის წარმოებელი ფირმა ცნობილი შინხოფერი. აქედან იძულებული რო გახდა აქ რო ინვესტიციებს აპირებდა და იძულებული რო გახდა და შვეიბაში, ყაზახეთში რო გაიქცა, ინვესტიციები განახორციელა სხვათაშორის. ეს იქ ქვეყანაზე გალაპარაკებით და თქვენ ბატონო პეტრე, თქვენ ბატონო პეტრე, ბოდიში, ბოდიში არ დამემთავრებია. გულმა გიგზნოთ, რომ თქვენთან მოუახლოვდით, თქვენთან. ბადაგონი, ბადაგონი გაგახსენოთ? 2006 წლის 14 ნოემბერი გაგახსენოთ? 12 მილიონ ევროიანი ინვესტიცია რამის რო არ გაიქცა საქართველოსთან, იმიტომ რომ თქვენ იმ დროს სხვათაშორის უნისონში რუსულ რიტორიკასთან, ქართული ღვინის ფალსიფიცირებასთან დაკავშირებით რა გააკეთეთ, გაგახსენოთ? ეს ხო თქვენ ახართ, ბატონო პეტრე. ერთი წამით ბადაგონი და დონატო ლანატი არის შევარდნაძის დროინდელი? პეტრე, დონატო ლანატის ინვესტიცია თქვენ შევარდნაძის დროინდელი პროკურორი, რომელიც მესაუბრებით სოფლის მეურნეობაში რა გაკეთდა? ეს გელაპარაკი, შეხო მინისტრი ხარ, შეხო მინისტრი ხარ, შეხო ჩემი კომიტეტის წევრი ხარ. ხო, ორჯერ ხარ მარტოფი. ერთ არა, ორჯერ, კი ბატონო, ორჯერ ხარ მარტოფი კომიტეტში. ერთი წამით მათქმევინეთ ეხლა. მე გისმედი თქვენ. და არავითარი უკაცრავად. მათქმევინეთ ეხლა. შენობით ჩვენ არ გისმენთ. ერთი წამით მათქმევინეთ, მე გისმედი. აწესია ეს ვერ გავიგე. არგუმენტი არ გინდა ნებისმიერ თემაზე, ეკონომიკაზე, განათლებაზე, ჯანდაცვაზე, სოფლის მეურნეობაზე, ნებისმიერზე დაგელაპარაკე. ამიტომ ბაცადე მან როცა ვაპარაკე. გისვავ. გითხოვ. რა ფორმატია ეს? დებატია, ბატონო გიგო. დებატია, ეს არის ომი, როცა აზრის გამოთქმის საშუალება არ აქვს, ეს დებატია. თქვენ ფიქრობთ, რომ არ გაქვთ ეხლა აზრის გამოთქმის საშუალება? მაური, ვერ მაგავს და ვერ იგებ მაგრებელი. ერთი წუთი, ძალიან დიდი ბოდიში, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ იყოს დებატი, ძალიან კულტურული, ისე რომ კარგად ისმინებოდეს, მაგრამ კითხვა მაქვსო, დასვით კითხვა და გააგრძელებს კერა და დაასრულებს გიგლა. ჩვენ გეუნებით. რა დღეში ვარ? ბოლო 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში. მართლა მაჩუქეთის ქვიშის საათი. ბოლო 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში ყველა ის რეგულაცია, რომელიც თქვენ მიიღეთ, არის გასაუქმებელი, რომელიც პირდაპირ აძლევს ბიზნეს სიგნალს, რომ მათ დატოვონ საქართველო. აგერ არის ცოცხალი მაგალითი, დღეს ჩაატარა ადამიანმა ბრიფინგი, რომელიც არის უკრაინის მკვიდრი, მიიღეთ რეზოლუცია ამ ვიზებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, რომელიც გაართულეს. პირდაპირ გეუნებით. აგერ გადმოგცემთ ამ ადამიანის მონაცემს ყველაფერს. 3 მილიონის ინვესტიცია უკვე ჩადებული ჰქონდა, ჩასადები აქვს 25 მილიონის ინვესტიცია, დაიბარეს და ერთ კვირაში ეუნებიან დატოვე საქართველო. აი ეს არის თქვენი დამოკიდებულება ბიზნესთან. ნებისმიერი განცხადება. კი ბატონო. გარანტიას გაძლევთ, რომ არა მარტო მისი პრობლემა მოგვარდება,
არამედ ყველა იმ უცხო ქვეყნის მოქალაქის პრობლემა მოგვარდება და ეს საქმე უკვე დაწებულია. რის შემდეგ ბატონო ირაკლი? კითხვა, ხო სწავდა. არა, რის შემდეგ, ხო, დაგიკითხე. რის შემდეგ, მას შემდეგ რაც ძალიან პრობლემა, ძალიან ბევრი სიგნალი გაუშვით, ხო? ბევრი ის გაუშვით სიგნალი, ბევრი. კითხვა იყო ეს და გიგლა და ასე. მე სალაპარაკო კიდე ბევრი და. საბოლოო ჯამში ამ მაუნებლური რეგულაციების ფას იხდის ჩვენი პოლიტიკის თანამოქალაქე. გაზონო მეტრე, ნება მომეცი. მე შევარნაძის დროინდელმა პროკურორმა გააქცეთ პასუხი, შეიძლება? შეიძლება გააქცეთ პასუხი ბატონო მეტრე. რა პასუხი უნდა გამ? კარგი, მაშინ თქვენ რა გასაგებებზე ხართ გადმოსული? ჩვენს მოუსმინოთ. რა ბრალდებებზე კაცო, არ იყავი მაშინ სოფლის მეურნეობის მინისტრი და არ შეუვარდი და არ დაყვარეთ? არ დაყვარეთ ღვინო ბადაგონში? ეს არის ბრალდება? ჩვენ კადრები ამოგიღო, ვიდეო კადრები ამოგიღო. კაი, კაი ხარისხის ღვინო გაგვაქვს და ევროკავშირში შევედით. როდის გატარებული რეფორმიდან გამომდინარე სენაკურა როგორ არის? ევროკავშირში 30%. აა, შევარდნაძის დროინდელი ბოქარო გიყვარს, ესე ძაან და იქიდან რომ დაბრუნებული სახეები თვითონ არ გირჩევ ჩემთან სოფლის მეურნეობაზე გამაც. ამდვილად არ გირჩევ. თავისუფალ ეხლავე გაქცევას. დაასრულებს გიგლა და ეხავე ერთი თვით რა უკაცრავად საერთოდ შეიძლება ხელი მოაწერეთ ევროკავშირთან, ხელი მოეწერა ასოცირების იმათ და ამის შემდეგ 2%-ით შემცირდა ევროკავშირის ბაზარზე პროდუქციის გატანა ბოლო 3 თვის განმავლობაში 2014-ში 30%. კარგი. იანვარში 30% ექსპორტზე კლება გაქვს ბატონო გიგლა. კარგი. შეიძლება აქ რაღაც ციფრებით მანიპულირებდეთ ან ციფრებით მანიპულირებ ადამიანებს შეიძლება კარგი. ირაკლის ვაძლევ სიტყვას და შემდეგ რეკლამა და ისე დაბრუნდების სტატისტიკის ეროვნული სამსახური. ხო, ხო, ხო. 9% შემცირდა ბრუნვა საგარეო ვაჭრობის. შეგვიძლია შემცირდა ექსპორტი, შემცირდა იმპორტი. ეხლავე. ვარეგულირე ეს არის. აი, მე რომ მოვიდი ასეთ ფორმატში, მე ვთქვი რომ არ მოდიხარო და მე მინდა მაყურებელმა გაიგოს. ეს დებატი არის არა ჩემთვის და თქვენთვის, ამ თქვენთვის ეს არის მაყურებლისთვის. მაყურებელმა უნდა გაიგოს. ემოციური და ტემპერამენტიანი ხართ 4-ვე სტუმარი და ასე რომ უარაცით ეს მაგეთ ძალიან ძიმე წავა ყოველთვის საქმე. ამიტომ მე ეს თქვენი ქართული ემოციებისა და ტემპერამენტის მაგრამ მაშინ უნდა მაცადო ინვესტიციები. ირაკლის ვაძლევ. არის მის ეს უკან მოქალაქე. კარგი, მაშინ რეკლამას ვაცხადე პირდაპირ ეთერში, რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და შეკითხვა მექნება ირაკლის სესიაში. წესებზე შევ ირაკლი სესიაშვილი, გიგლა აგულაშვილი, ზურაბ მელიქიშვილი, პეტრე ცისკარიშვილი განაგძობენ დებატებს. ბატონო ირაკლი, თქვენთან მაქვს შეკითხვა. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე არ ვაპირებ ჩემს ოპონენტებთან შევიდე დებატებზე, განსაკუთრებით იმ საკითხებზე, რაზეც აქ სასაუბროთ მოვედი, იმიტომ რომ მე პირველ რიგში საზოგადოების წინაშე თვლის თავს ვალდებულად, რომ გავაცნოთ, რომ რა გავაკეთეთ. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი დიდი მინუსი, რომ ჩვენ საზოგადოებას ვერ უხსნით და ვერ ვაწვით იმ საკმარის ინფორმაციას. ამიტომ ვისაუბრე ჯანდაცვაზე, ეხლა მინდა გესაუბროთ სოფლის მეურნეობაზე და რიგი რომ მომიწევს, მე უკვე შემდეგ სფეროებზე ვისაუბრებ. პირველ რიგში, სახელმწიფო ყოველწლიურად 800,000 ფერმერს გლეხს უსასყიდოდ უთესავს, უხნავს, სასუქსაძლებს, ყველა იმ საშუალებებით აღჭურვავს, რაც საჭირო იმისათვის, რომ ჩვენი ქართული მიწა მოიხდას და ქართული პროდუქტი იქნას მოყვანილი. მარტო ბოლო 2 წლის განმავლობაში გლეხმა, უშუალოდ გლეხმა, რაც საკუთარ ჯიბეში ჩაიყო, ჩაიდო, ეს იყო 299 მილიონი ლარი მარტო ყურძნისგან, მარტო ყურძნისგან. ჩვენ ასევე ვახდენთ მელიორაციის სისტემების აღდგენას და ფაქტობრივად არსებული რაც იყო გავაორმოგეთ და ეს პროექტები მომავალში კიდე უფრო გავორმაგდება და ეს იქნება იმის საშუალებას მოგცემს, რომ ის მიწები, რომლებიც დღეს აი ესე უბრალოდ და წლების მანძილზე აბსოლუტურად ყურადღების გარეშე იყო, ჩვენ იმ მიწებზე ქართულ პროდუქტს მოიყვანთ, რომელსაც ძალიან დიდი მოთხოვნილება იქნება თელს ჩვენს რეგიონში. გარდა ამისა, უპრეცედენტო პროექტია, ეს არის სეტყვასაწინააღმდეგო სისტემა. ჩვენ ეს სეტყვასაწინააღმდეგო სისტემა ჩვენივე ქვეყანაში შევქმნით. ანუ ჩვენმა ქარხანამ თავიდან ბოლომდე ეს სისტემა შექმნა დელტამ და მე ამაში ჩართული ვიყავი და მთელი კახეთის სეტყვასაწინააღმდეგო სისტემის აღჭურვა მოხდება თანამედროვე, რომელიც აბსოლუტურად ბიოლოგიურად სუფთა იქნება და რაიმე პრობლემას არ შეუქმნის ჩვენს ფერმერებს. ამასთანავე აი ეს კომპლექსში ჩვენ შემოვიტანით აგროდაზღვევა. აგროდაზღვევა სულ დაზღვეულია 21,194 პოლიციარი გაცემული, 18,000
სი ჰექტარი მიწის ფართოზე არის დაცმული. ეს თქვენი დიდი რეფორმა. დავამთავრებით. 152 მილიონი პროდუქტი უკვე არის დაზღვეული და ეს სახელმწიფოს უჯდება მხოლოდ 11 მილიონი და სუბსიდირებას ახდენს აი ამ პროექტის. გარდა ამისა, ჩვენ ხელი შეუწყეთ ეგრეთ წოდებული კოოპერატივების შექმნას. Უკვე რეგისტრირებულია 670 სუბიექტი, რომელთაც უკვე გადაეცა მცირეგაბარიტიანი აგროტექნიკის კომპლექსი, ჯამში ეს არის 1700 აგროკომპლექტი და ეს ყველაფერი კეთება რის ფონზე? ეს ყველაფერი კეთება იმ ფონზე, როდესაც ჩვენ, როდესაც ქვეყანა ეკონომიურად არ არის ისეთი ძლიერი, ამის ინვესტირებას ჩვენ ვახდენთ სოფელში, ვინაიდან ჩვენი მოსახლეობის 50%-ზე მეტი ცხოვრობს სოფელში და თავისთავად ცხადია, სოფელი უნდა დავაინტერესოს, რომ იქ ლეხი დაბრუნდეს. თქვენ ისით რომ წინა წლებში გაჩეხილი ვენახების აღდგენა დაიწყეს ადამიანებმა. ჩემი მეგობრები, მე ხა თელავში ძალიან ბევრი სამეგობრო მყავს და ჩემმა მეგობრებმა დაიწყეს ვენახების გაშენება, იმიტომ რომ დაინახეს რომ ამას აქვს ძალიან კარგი სარგებელი ქვეყნისთვის, მათი ოჯახებისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბოლოს. მე მინდა შედარება გავაკეთო და გადავიდე ჩემს ოპონენტზე და შევეკითხო. თქვენ წლების მანძილზე, როდესაც 50%-ზე მეტი ჩვენი მოსახლეობის სოფლად ცხოვრობს, საერთო შიდა პროდუქტის 0.4-0.8% ხარჯავდით სოფლის მეურნეობაში. ჩვენ წელს უკვე დავხარჯეთ 3.1% საერთო შიდა პროდუქტის. აი რა პასუხს გაცემთ იმ გლეხებს? რა პასუხს გაცემთ და არა, კარგი, და რა კრიტიკული შენიშვნები გაქვთ იმასაც გეტყვით. რა კრიტიკული შენიშვნები გაქვთ ჩვენ პროგრამას? გისმენთ და შემდეგ ბატონი გიგლა და ბატონი. ყველაფერს დაახლოებით 3 წუთი გამოვიდა, ყველაფერს პასუხს გაცემთ. დავიწყოთ იმით, რომ პრობლემა არის, აქ ჩვენ გვაქვს იდეოლოგიური პრობლემები რა. და რას გულისხმობ ეხავე გეტყვით. ჩვენს ხელისუფლებას სამწუხაროდ უჭირს აღიაროს რა იდეოლოგიის მიმდევარი არის, გნებავთ ეკონომიკასთან დაკავშირებით ან საგარეო პოლიტიკას. ჩვენ დროს ვიყავით ძალიან ღიად, კაფიოდ გამოკვეთილი პროდასავლური ჩრდილოატლანტიკური ალიანსში საქართველოს გაწევრიანების მომხრეები, ეკონომიკაში ვიყავით ღია საბაზრო პრინციპების მომხრეები და ეს ყველასთვის იყო ცნობილი შიდა აუდიტორისთვის და გარე პოტენციურ ინვესტორებს. ეხა ბატონებს უჭირთ აღიარება, რომ სინამდვილეში რუსეთისკენ მიუწევთ გული, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ იციან იგივე კვლევის შედეგები თუ რამდენად მიისტრაფის ჩვენი საზოგადოება დასავლეთისკენ ამის აღიარება და ეკონომიკას რაც შეეხება, საუბრობენ რომ თავისუფალი, ისე ვთქვათ, ღია ბაზარზე ორიენტირებული პრინციპის პარტია, მაგრამ სინამდვილეში არიან აი საბერძნეთს რო ყავდა ბოლო 10 წლეულების განმავლობაში იმ ტიპის სოციალისტური პრინციპებზე დაფუძნებული პარტია. აქედან გამომდინარეობს ყველა პრობლემა, რაც შეიქმნა ჩვენს ეკონომიკაში. მათ შორის სოფლის მეურნეობაში რომ მეუბნებით და მისახელებთ ციფრებს, ჩვენ დროს ის დანარჩენი სხვაობა ივსებოდა კერძო ინვესტიციებით, მათ შორის გარედან შემოსული უცხოური, პირდაპირი უცხოური ინვესტიციებით. და შემოდიოდა ისეთი ფირმები, როგორც არის ჰიპი, ფერერო და სხვები. რა თქმა უნდა, ეს საკმარისი არ იყო სოფლის მეურნეობის, ასე ვთქვათ, სრულად აღორძინებისთვის, მაგრამ სოფლის მეურნეობის და აგრარულად განვითარებული დიდარი ქვეყანა მე მსოფლიოში არ მეგულება. თავარია, რომ ქვეყანაში შემოდიოდეს ინვესტიციები სოფლის მეურნეობაში და ასევე სხვა სფეროებში. მადლობა. იმისათვის, რომ მოქალაქეებმა მიიღონ მაღალანაზღაურებადი, კარგი, გასამჯელო, სამსახური და აქედან გამომდინარე გაიუმჯობესონ საკუთარი კეთილდღეობა. თქვენ არა 3 წუთი ჯერ არ გასულით. თქვენ იღებთ ესეთი უცხაური დებატი ჯერ არ მქონია, რომ ის ძალებს მითვლი. მათ შორის აი ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში შიდავალი ჩვენი ბანკებიდან ფული ამოღებული გაქვთ 1.5 მილიარდი ლარი, რაც პრაქტიკულად ბიზნესს უქმნით კონკურენციას, იმიტომ რომ აი ესეთი პროგრამები დააფინანსოთ, იმიტომ რომ თქვენ ესე ვთქვათ, ეს პოპულისტური მოჭარბებული მადა ვეღარ აუდის, ამ მადას ბიუჯეტი ვეღარ აუდის და იღებთ თვალს იმისათვის, რომ მიცეთ ხალხს, რასაც შეფიზით, ნაწილობრივ და გადმოვალ ერთად თქვენ. ამის საფასურს სამწუხაროდ, ამის საფასურს იხდის თითოეული ჩვენი თანამოქალაქე, იმიტომ რომ ეს აისახება როგორც ლარის კურსზე, ასევე დეფიციტზე. ეს გადავა ინფლაციაში, ინფლაცია გადავა ძალიან ღრმა ეკონომიკურ კრიზისში. ამას ყველაფერს თქვენ შემოდგომაზე ნახავთ და მე დღეს ესე კი არ უნდა ვისხდეთ და ვარდისფერ ფერებში ხვატავთ, ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ. უნდა უკვე ვისხდეთ და საუბრობდეთ როგორ ამოვძვრეთ ამ პრობლემებიდან და როგორ გამოვასწოროთ ეს სიტუაცია. დიდი მადლობა. გიგლა აგულაშვილი განაგძობთ.
და შემდეგ ბატონიზო რამელიქიშვილი. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ დღეს დასავლეთ საქართველოში გაიხსნა თხილის ერთ საწარმო, პრემიერი იყო დასავლეთ საქართველოს სამეგრელოს და იგახსნა ერთ საწარმო, რომელიც 2011-ში უკვე ქონდა გახსნილი სხვათაშორის თქვენ პრეზიდენტს. თუმცა არ უმუშავია ის გახსნა საწარმოს და დღეს რეალურად გაიხსნა, ამოქმედება ფუნქციონირებს და ისიც მინდა გითხრათ, რომ ანუ მაშინ გაიხსნა, არ უმუშავია და დღეს გახსნილი გახსნა. გაიხსნა, ხო, ლენტი გაიჭრა და იყო გაჩერებული და რეალურად სახელობა არის. ხო, ა, კი ბატონო. ხო, რისი თქვა მინდა? 180, ანუ თხილი გახდა ჩვენი პირველი საექსპორტო პროდუქტი სხვათაშორის, ღვინოს გადაუსწრო. ღვინოში სხვათაშორის მანამდე ემბარგოს გამოცხადებამდე ესენი აგზავნიან რუსეთში სხვათაშორის ზუსტად ფალსიფიცირებულს, იმიტომ რომ იქ ბევრი ჩანდა ხვაჭკარის და ქინძმარაულის ტიპის ღვინოები. დღევანდელი ექსპორტის სურათში რო ჩახედოთ, არა, ასეთი აღარ არის, ანუ პროცენტულად ვეღარ იკითხება, იმიტომ რომ ნამდვილი ღვინოები, მაღალხარისხიანი ღვინოები, ემბარგომ რაც გამოიწვია ეს პროცესი, ის გრძელდება. ეხლა ერთ რამეს გეტყვით. აი ეს არის სტრატეგია, სოფლის მეურნეობის სტრატეგია. სამწუხაროდ მე არ შემიძლია მოქალაქეებს ყველაფერზე დეტალურად ველაბარგო ამ ფორმატში, მაგრამ უამრავი და უფრო გრძელვადიანი და უფრო სწორი პოლიტიკით გაგრძელდება სოფლის მეურნეობის დახმარება და მათ შორის მაგალითად ერთ პროექტს დავასახელებ, რაც მოსახლეობამ უკვე იცით, ჯიღაურაში რიგები იყო, საოცარი რიგები იყო. ერთმა მითხრა 1600-ე იყო. ეს პროექტი არის, რომელსაც ქვია დანერგი მომავალი. სერტ მრავალწლიანი კულტურები 90-იანი წლებიდან დღემდე შემცირდა, რა და ეს არის რეალურად ჰექტარზე მეტი შემოსავლის მიღების შესაძლებლობა. ჩვენი ამოცანა არის მეტი შემოსავლის მიღება ფერმერის მიერ. დიდი მადლობა. ეს პლუს წვეთოვანი სისტემების ინსტალაციის პროექტი. ამ ყველაფერში სახელმწიფო გააგრძელებს ფერმერების დახმარებას და არა მხოლოდ სოფლის მეურნეობაში, სოფლის პროექტები, სოფელში შუქი მიდის, მაღალი სიჩქარიანი ინტერნეტი მივა სოფელში, სოფელში გზები გაკეთდება, სოფლის ინფრასტრუქტურა მარტო სამეგრელოში, მე ვიყავი ფოთში ხობში, ცოტა ხნის ორი წინა კვირაში ვიყავი, ხო? 90 მილიონის პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები მიდის მარტო სამეგრელოს რაიონში. დიდი მადლობა ზურა მელიქიშვილის და ბოლო კითხვა უნდა დაუსვა შემდეგ სტუმრებს. დიდი ბატონო, დიდი მადლობა, ქალბატონო ინგა. ბატონო ირაკლი, რა შეიძლება რა? ხა უკაცრავად დაუსრულებლად ხო ვერ ვილაპარაკებთ ახლა ამ ყოველ საგანო შეიძლება გასაგებია რომ ანგარიშვალდებული ხართ შემდეგ გადაცემაზე მოგიწევთ და დანარჩენზე მე ვილაპარაკოთ. მე წითხეთ ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა. ნამდვილად გარწმუნებთ ახლა ის მონოლოგი რაც იყო წარმოდგენილი, რა თქმა უნდა ეს მოსახლეობა უნდა შეაფასოს. თუმცა მე აქვე შევახსენებ ბატონებს, ჩემს კოლეგებს რომ მოსახლეობა იმასაც აფასებს და უფრო სწორად გაფაციცებით ელოდება დილას რომ გათენდება და გამოვა რომ გადამცველ ჯიხურებზე რა კურსი წერია. ამისთვის რასაკეთებთ? კარგი იქნებოდა ერთი ნაბიჯი მაინც ან ერთი გეგმა მაინც წარმოგედგინა დღეს, რომელიც არ გაგაჩნიათ ხელისუფლებას, ბატონო გიგლა. თქვენ შეიძლება თავრობის მიერ ასე ვთქვათ გამოგზავნილი რაღაც ციფრები ასე ვთქვათ წარმოადგინოთ, მაგრამ იცით თუ არა რომ თავრობამ ასევე წარმოადგინა რომ 1.3 მილიონით გაიზარდა ინვესტიცია, რაც არის ბლეფი და რაც არ მომხდარა. 1.3 მილიონი დოლარის პირდაპირ ინვესტიცია რო განხორციელებული იყო ლარი ამ მდგომარეობაში არ იქნებოდა, ბატონო გიგლა. ამხელა ინვესტიცია თუ შეიძლება რა ბატონო ირაკლი რა ხა არ საერთოდ არ ჯეროდა ეხლა რასაც ქესაუბრობთ არ გამიწყვეტინე იქ მილიონის ინვესტიცია 1.3 მილიონი დოლარის ინვესტიცია რო განხორციელებულიყო იმპორტში ესეთი კლება ნამდვილად არ იქნებოდა გამომდინარე იქიდან რომ ეს ფული სადღაც უნდა დახარჯულიყო რაღაც და შემოეტანათ რაღაც უნდა ეყიდა და ამავდროულად საგარეო ვაჭრობის ბრუნა 9% არ შემცირდებოდა უფრო მეც გეტყვით საქართველოში ექსპორტი საქართველოდან ასე ვთქვათ დამზადება პროდუქცია რომელიც იგზავნებოდა შემცირდა 30%-ით რაც პირდაპირ ასახავს იმას, რომ საქართველოში ეკონომიკა ჩერდება. ვალი, რომელზეც იყო აქ საუბარი, 2 მილიარდი მარტო შიდა ვალის აღება ხორციელდება ბოლო 2 წელიწად ნახევარში განმავლობაში და ეს პირდაპირ ურტყავს საკრედიტო ხაზებს და იმ ასე ვთქვათ რესურსებს, რომელიც უშუალოდ უნდა გამოიყენონ ადგილზე ბიზნესმენებმა და სახელმწიფო კონკურენტი გაუხდა 15% მთლიანად აი ამ საკრედიტო პორტფელისა მიაქვს უშუალოდ სახელმწიფოს. ეს არის მაღალპროცენტიანი ვალი, ქალბატონო ინგა. ეს არ არის 10 წელიწადში რო არის გადასახდელი 0.33%-იანი, არამედ ეს არის 7-დან 13%-ამდე პერიოდზე დამოკიდებულებით ვალი, რომელსაც იღებენ იმისთვის, რომ ბიუჯეტი რაღაცნაირად შეავსო. უფრო მეც გეტყვით, ჩვენ მათ შევთავაზეთ გეგმა, რომლის მიხედვითაც ზეუნებით შეამცირეთ გადასახადები. 2008 წლის ომი გადავიტანეთ, 2009 წლის ფინანსური კრიზისი გადავიტანეთ, ოპოზიციის გამოსვლები, გადაკეტილი რუსთაველი და ასე შემდეგ, მაგრამ მომდევნო წელს 250 მილიონი შევამცირეთ ბიუჯეტი და საშემოსავლო გადასახადი დავწიეთ 5%-ით. რასაკეთებენ ევანდელი მთავრობა რასაკეთებს? შემოიტანეს აქციზი სიგარეტზე იმისთვის, რომ ხადურმა პირდაპირ თქვა, რომ აქედან შემოსულ
ფინანსური თანხით უნდა გავზარდოთ პენსიაო 10 ლარით რო გაზარდონ პენსია ამისთვის სექტემბერში 10 ლარით ერთი წამით რა დავასრულოთ გაზარდონ პენსია ამის გულისთვის გაზარდეს აქციზი გადასახადის სიგარეტზე შემოაქვთ ქართულ წარმოებაში ლუძი ახლა ამას რო შემასიზავ რა ქვია ესეთ მდგომარეობაში ჩააყენებ ლუძზე ზრდიან აქციზ კიდევ რომ რაღაცნაირად ასე ვთქვათ თანხა შეუვიდეთ ბიუჯეტში ამით არაკონკრეტულ რარიანობაში აყენებენ გარემოში აყენებენ უშუალოდ უცხოებთან დაკავშირებით თუ შეიძლება კიდევ რამოდენიმე საკითხი გამოდიან გამოდიან დავიცვათ და ჩვენმა თავაზობთ ქალბატონო ინგა გეგმას რომლის მიხედვითაც შეიძლება ამ მდგომარეობიდან გამოსვლა ბატონო გიგლა არ მგონია რომ მართლა წაკითხული ქონდეთ აღნიშნული გეგმა მაშინ რომელ პუნქტს არ ეთანხმებით მზად ვარ არ ამ ფორმაში არა მზად ვარ მობრძანდით პარლამენტში ვიმუშაოთ თითოეულ კითხვასთან დაკავშირებით მზად ვარ გაქცევას. კარგი და მე უნდა დავსვა ბოლო კითხვა თითოეული თქვენგანის პასუხი მინდა მივიღო რა არის თქვენი მთავარი სათქმელი დღეს ხალხისთვის რომლებიც ადამიანები რომლებიც ახლა გიყურებენ ეს არის კითხვა რომელსაც დაგისვა თითოეულ თქვენგანს გის მე მინდა პირველ რიგში ძალიან მცირედით გაანთლების სისტემა შევეხო და თქვა რომ ერთი წუთი გვაქვს მხოლოდ და მე არ დამადანაშაულებს ყველას თითო წუთი მესმის სახელმწიფომ ძალიან დიდი რესურსი ჩადო გაანთლების სისტემაში და ჩვენ ამას ვაგრძელებთ აშენდა 17 სკოლა 18 სკოლა უკვე წელს დამთავრდება 1000 სკოლამდე გარემონტა უფასო გახდა 21 სპეციალობა 20000 სტუდენტს ვაფინანსებთ პროფესიულ სასწავლებელში 55000 უმაღლეს სასწავლებელში და მთელი რიგი პროექტები ხორციელდება ამასთან ერთად მე მესმის რომ მოსახლეობა მაინც მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაშია მაგრამ მთავარი და იმედის მომცემი არის ის რომ ქვეყანაში არის თავისუფლება ქვეყანაში არის თავისუფალი ბიზნეს გარემო სახელმწიფო მაქსიმალურად ცდილობს ყველა სფეროში ჩადოს პრიორიტეტების მიხედვით შესაბამისი ინვესტიციები რომ ეს ყველაფერი იყოს კარგი საფუძველი განვითარებისთვის ჩვენ ველოდებით უსერიოზულეს ინვესტიციებს ენერგეტიკაში ჩვენ ველოდებით ძალიან სერიოზულ ინვესტიციებს მრეწველობაში ჩვენ ველოდებით და სახელმწიფო იქნება თანადამფინანსებელი როგორც ახალი საწარმოების სოფლის მეურნეობის პროდუქტის გადამამუშავებელი ქარხნების და ასე შემდეგ ძალიან სერიოზულ ინვესტიციებს ველოდებით სახელმწიფო ამაში თანამონაწილეობს და საერთო ჯამში მე ვფიქრობ ამ სახელმწიფოს აქ სერიოზული პერსპექტივები მიუხედავად იმისა აპოკალიფსის დამკაშები რას იოცნებენ, რას გადმოსცემენ ტელევიზიებით, რა განწყობებს შექმნიან, ვინ რა რეიტინგს გამოაცხადებს ამ სახელმწიფოს აქვს ძალიან კარგი მომავალი ამ ხელისუფლებას აქვს პასუხისგებლობა, ჩვენ რა თქმა უნდა შეცდომებს უშვებთ. უშეცდომო ხელისუფლება და ხელისუფლება, რომელიც კრიტიკას ექვემდებარება და შემდეგ ამაზე რეაგირებს, აი ეს არის პასუხი ჩვენი ყველაფერი. პეტრეცის კარიშვილი, რა არის თქვენი სათქმელი? სათქმელი ის არის, რომ სამწუხაროდ ქვეყანაში დღეს კრიმინალი იზრდება, ამ კრიმინალის ზრდასთან ერთად იზრდება გადასახადები, იზრდება ფასები. ჩვენი ხელისუფლება ახორციელებს პოლიტიკური ოპონენტების დევნას და პოტენციური ინვესტორების და ვიზიტორების ქვეყნიდან განდევნას იმ მავნებლური კანონებით, რომელსაც ისინი იღებენ მიწებთან დაკავშირებით, ვიზებთან დაკავშირებით და სხვადასხვა. ეს არის ძალიან მოკლედ იმის წინაპირობები, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეებმა არიციან ხა რა ხდება იმ თითოეულ კომიტეტში, აი გიგლა ახსენებდა დაუსვეთ იმ კომიტეტებში რო ჯდებიან და გადიან იმ რეგულაციებს, რომელიც მისაღები აქვთ, შემდეგ ეს აისახება თითოეული ჩვენი თანამოქალაქის კეთილდღეობაზე. ეს უბრალოდ კი არ ხდება, ციდან კი არ არის მოსული ეს გნებავთ ლარის დევალვაცია და ის სიდუხჭირე, რომელმაც დღეს ქვეყანაში დაისადგურა. ეს არის იმ გადაწყვეტილებების შედეგი, რომლებიც აი ამ ბატონებმა ბოლო 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში მიიღეს. მათ შორის ახლა ინტერნეტიც ახსენა ბატონმა გიგლა. ინტერნეტი შეიძლება სოფლებში შევიდეს, მაგრამ მომავალთვიდან უკვე ზვირდება. ესეც ლარის დევალვაციის ბრალია. 45 მილიონი ლარის გადახდა ბიუჯეტს უწევს იმისათვის, რომ გაზის ტარიფი არ გაიზარდოს აი ამ სამი თვის განმავლობაში, მაგრამ ბოლოს მაინც გაზის ტარიფიც გაიზრდება, დენის ტარიფის გაზდაც მოიწევს. თუმცა ენერგეტიკის მინისტრმა თქვა, რომ არ გაიზრდება ყოველ შემთხვევაში. ინვესტიციები ენერგეტიკაში 3 წელი აღარ შემოსულა, თუ კი რა მეიხსნება ჰესები და ასე ვთქვათ, რაღაც წითელ ლენტას ჭრიან, ძველი დაწყებული ჰესებია. ინვესტიციები აღარ შემოდის, მათ შორის აი იმ წინაპირობების გამო, რაც ამათ ქვეყანაში შექმნეს კრიმინალთან, გადასახადებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ დევნასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს 45 მილიონი, რომელიც ბიუჯეტს
ბიუჯეტიდან აიღეს და რომელიც ჩვენ ხალხს, ჩვენ ქვეყანას შეიძლება და მოხმარებოდა თითოეულ სოფელში, გზა გაყვანილიყო, წყალი გაყვანილიყო, აი ეს ჰაერში იფანტება, იმიტომ რომ ლარის დევალვაცია მოხდა და გაზის ტარიფი არ უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ ისინი პოლიტიკურად დაზიანდებიან და ამას გრძნობენ და აი ეს პოპულისტურად შავ ორმოშის, შავ ხრელში იყრება ეს ჩვენი ლარები და ფულები ბიუჯეტიდან. ბატონი ზურადა დაასრულოს ხელისუფლება. აა, დაასრულოს ხელისუფლებას, კი ბატონო. კი, იმიტომ რომ მაინც ხელისუფლების საქმელი არის ბოლო მოსახლეობისთვის გისმენთ. კი ბატონო, თავარი არის ის, რომ მოსახლეობა რას გზნობს პირველ რიგში და აპოკალიფსი ბატონო ირაკლი ძალიან ბევრისთვის იწყება, როდესაც ლარი აქვს გადადებული 1 კილო კარტოფილისთვის და მივდის და უკვე გაძვირებული ხდება აღნიშნული პროდუქტი. ან ნებისმიერი სხვა. აპოკალიფსი იწყება პენსიონერისთვის, მაშინ როდესაც მას წამლის ფული არ აქვს და მინდა შეგახსენოთ, რომ წამლის ფასი გაზრდილი არის მთელ რიგ და ჩამონათვალზე. ერთი წუთი თუ შეიძლება ჩემი ხელისუფლების ხო დაეგარი თქვენი უბედურება ბატონო ირაკლი, რომ მუდმივად 9 წელზე გაქვთ აპელირება. იმ ხელისუფლების გარეშე. არა, ერთი წუთი. მუდმივად აპელირებას ახორციელებს 9 წელზე და არაფერი არ გაქვთ საქმელი უშავოდ. მოსახლეობისთვის არაფერი საქმელი არ გაქვთ. არაფერი არ გაქვთ მოსახლეობისთვის საქმელი. გამოდიხართ რაღაც ასე ვთქვათ, არასწორ ინფორმაციას ავთვის მოსახლეობას უშავოდ ციფრებთან დაკავშირებით. მოსახლეობა მე მინდა ქალბატონო ინგა თქვენ დაგისვა შეკითხვა ჩემი ერთ წუთი მაგაში გამოიყო კრედიტი გააქვთ ან თქვენ ან თქვენს ახლობლებს დაგიძვირდათ დასაკვირველია ყოველს გავა აი ეს არის ამას გზნობს ნებისმიერი მოქალაქე ამის ამ გამოწევას რას უპირისპირებთ თქვენ ხელისუფლება როდესაც ყველაფერს აბრალებთ გარეშე ფაქტორებს ოპოზიციას გვაბრალებთ იქ ექსპერტებს აბრალებთ ჟურნალისტებს აბრალებთ თქვენ რას აკეთებთ იმისთვის რომ 3 წლის თავზე ხელისუფლებაში ხართ ხალხო თქვენ მართავთ თქვენ ხართ პასუხისგებლები ყველაფერზე აქედან გამოდიეთ თქვენ რას აკეთებთ თქვენი ნაბიჯი რა არის იმისა გარდა იმისა რომ დაუჭი ზღა წეღან ბატონ გიგლას ეწყინა ბროშურასთან დაკავშირები და ასე შემდეგ ხო ის რასაც თქვენ ჩვენს პერიოდზე დაუშათ ან უარყოფითად დასახავით ან ბიზნესთან დაკავშირებით ასე შემდეგ რამდენი ერთი ბიზნესმენი გითხრა გამოვიდა აგერ ფადი ასლი და განაცხადა არა გეგმიურ შემოწმებებთან დაკავშირებით უაზროდ გაწევილ შემოწმებებთან დაკავშირებით იცი თუ არა ბიუჯეტში რომ 82 მილიონი 2014 წელს გადაიტანეს მუხში უკან დასაბრუნებელი თან ის არასწორად დაბეგრილისა და თქვენ კიდე მეუბნებით რომ თუნე ბიზნესი არ ხდება ასე ვთქვათ ზეწოლა და ასე შემდეგ ძალიან დიდი მადლობა და ძალიან ზუსტად ერთი წუთი გაქვთ ძალიან სწრაფად ვიტყვი მაგალითად იმის თაობაზე როდესაც ლაპარაკია ჩვენ საგარეო ორიენტირებზე საკანონმდებლო მიახლოების ფორმატზე ეს არ არის საქართველოსში გამოცემული ბროშურა აქ არის აღწერილი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, მოლდოვეთი, საქართველო, უკრაინა, სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელარუსი და აქ საქართველოს ძალიან ბევრ შემთხვევაში პირველი პოზიცია აქვს, ზოგიერთ შემთხვევაში მოლდოვეთის შემდეგ მეორე პოზიცია. მოლდოვეთმა პროცესი ადრე დაიწყო. ერთი წამით რა. ტურიზმთან დაკავშირებით არის საინტერესო დინამიკა, მაგალითად, აზერბაიჯანი, სომხეთი პლიუსში ყავს, ყაზახეთი, გერმანია პლიუსში ყავს. მე ვერ მივხვდი ერთი პოლონეთი რატო ყავდა მინუსში, თუმცა მაგალითად ის რომ რუსეთი და უკრაინა მინუსშია, გასაგებია, რატო არის ის იმის. არა, ეს არის. კი, ეხლა ხომ მაქვს ერთი წუთი დრო, კაცო, ჩემი წუთი ძალიან მოკლე გამოდგა. ინგლისი, ბელარუსი, ისრაელი, ბულგარეთი, აქედან იზრდება. შემდეგ ევროპაში ჩვენი ექსპორტი იტალიაში, გერმანიაში, ნიდერლანდებში იზრდება რუსეთში, ჩინეთში, რუსეთთან შემცირდა შედარებით, ჩინეთში გაიზარდა. ჩინეთის ხსენებაზე სხვათაშორის გეგმა და პასუხი მოსახლეობისათვის ის რომ საქართველოს როგორც ჰაბი, როგორც საინტერესო, მათ შორის ახალი პროექტი, რომელზეც ხელი მოეწერა, აბრეშუმის გზის ახალ პროექტთან დაკავშირებით, ის რომ რკინიგზით პირველი ტვირთები გადმოიტვირთა, ის რომ საქართველოს ერთი წამით კაცო, გეგმებზე რომ ელაპარაკებით, მე მინდა მოსახლეობას მივმართო. მიუხედავად იმ რეალობისა, რომელ რეალობაში ჩვენ გვიწევს ახლა ცხოვრება. მიუხედავად იმ ეგზოგენური ფაქტორებისა, მიუხედავად იმისა, რომ მართლაც იყო ხარვეზები, ჩვენ არ ვცხოვრობთ ისე, რომ არ ხედავდეთ ჩვენს მიერ დაშვებულ დაუშვათ ხარვეზებს, იგივე დაუშვათ ვიზებთან დაკავშირებით, ვასწორებთ ამ ხარვეზებს და წავალთ წინ და ამას მართლა ნახავთ. როგორც დღემდე არის წინსვლა ეკონომიკის ცალკეულ დარგებში, შემიძლია 4.8-ზე დაკორექტირდა სხვათა შორის და გითხრა რომ მოიმატა, მინდა გითხრა რომ ამას თვითონ
ერთეული ჩვენგანი მაყურებელი რომელ პოზიციას იზიარებს, ამას ალბათ აჩვენებს არჩევნები და რეიტინგებზე ჰქონდა ჩვენ დასმული შეკითხვა. მადლობა პირველ რიგში, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ირაკლი სესიაშვილი, გიგლა აგულაშვილი, ზურა მელიქიშვილი და პეტრე ცისკარიშვილი მონაწილეობდნენ დებატებში. ენდობი